მე მომბეზდა გილაურებზე რაღაცების მოსმენა, გულწრფელად ვიტყვი, ისე ლაპარაკობს მიხეილ სააკაშვილი, თუმცა მისი პრემიერი არ იყო გილაური, ვითომ ნაციონალურ მოძრაობას არ ქონდა გილაურთან მოლაპარაკება, რომ მათი დამფინანსებელი ყოფილიყო წინასაარჩევნოდ. ანუ შეუძლებელია უკვე ამის მოსმენა. მე გუშინ დავწერე ის იმიტომ, რომ აქამდე თავდასხმებს პასუხობდი, ეხლა თავდასხმებსაც აღარ უპასუხებ. მომბეზრდა თვითონ მიხედოს ნაციონალური მოძრაობა იმას, რაც შიგნით ხდება, რაც შეეხება ალიანსზე ნათქვამი გვაქვს. თუ ვინ ალიანსი არ არის ერთი პარტია, არც ერთიანი სია. ალიანსი არის მუშაობის ფორმატი. სამუშაო კი არა, მუშაობის ფორმატი. მუშაობთ ჯორებივით. ეხლა იქნება ერთვიანი პრაქტიკულად რეგიონში გასვლა, ნუ მე აქ მომიწევს წინ დაუკან სიარული, იმიტომ რომ პროცესებია. ვისაც უნდა ამაში მონაწილეობა მიიღოს. ვისაც არ უნდა, ნუ მიიღებს, არავინ არაფერს არ ეხაჩე. მან თანაგუნდელები ერთმანეთს ესხმიან და ჩემზე რა გაგიკვირდათ. არ არის ეგ ჩემთვის აქტუალური თემა, გითხარით უკვე რომ დავდე, იმიტომ რომ თავდასხმებზეც აღარ უპასუხო, იმიტომ რომ მომაბეზრებელია და არასერიოზული ჩემი მხრიდან, სხვების არასერიოზულობა ჩემი პრობლემა არ არის.